ათაშანგი არც ვანგი სიყლების, მაგრამ მუდმივად იკლაკნები, იმანჭები, ირიბად ირწები, ესენი შენ ვერ გამოგასირებენ, ესენი ვერ მოგსპობენ, ინებე სუფთა ჟანგბადი, ინებე ააცეტე და ააცეკვე ლექში აღლუბი, დავლური, გემო ნება არ გაქ გენო თეზისი და კრიზისი წლების გამოგაცხადებენ გიჟად დესტრუქციულ ანტიგმირად. ფრთხილად იფხიზლე ფრთხილად და არ დაიჯერო, არ დაიჯერო, არ დაიჯერო რომ ხვალ ის დღე გახენდება, რომელიც დღეს გამოიძინე. ბრავო! შენ ლექსებს მე ვერ ვკითხულობ, მაგრამ ძალიან მე მგონი წესიები, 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 წესიები. არჩევნები. ნუ წაიკითხო, კაცო, წაიკითხე. არჩევნები არ ჩვნები. არა, არჩევნები, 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 არჩვენები. არჩვენები. არჩვენები, ხო. ღატაკები, მშიერები, სამარცხვინო ეს ორი კაცი კითხულობდეს პირველად. სიფათები, სიფათები, სიფათები. არ დავხდება. არ თავდება. არ თავდება სიფათების აღზევება, ნეტარება. ნაძირლები, ნაძირლები. ეს უნიფხო სირტაქები. უნიფხო სირთაკები. მიჭირს ადამიანებთან მათი ოდნავ შედარებაც. მოდი ორ ხმაში. ხო, დარბევები, დარბევები, რეპრესიით განდევნები, გაყრა სამსახურებიდან გზებზე კუთხეში ადევნები. ეხლა ისე არა მოჭრა. აუ, ამის წაკითხვა მე მინდოდა და ამას შეხვდა. ვსო, არა, ლატარია, ლატარია, მოჭრა. დავაი. თუ გინდა ისა ჯერ შეწაიკითხებ. არა, არა, შეხვდა. არა, კიდევ არის შეხვდა. არა, რახან შეხვდა წაიკითხე. სათაურის თუ არა? კი, სათაური. შევცეს. შევცა სამყარო მუცხო სიტყვებით, ახალ ტერმინებს მაყენის ტვინში, უნდა მოვერგო აზრით, ფიქრებით, უნდა გამიჯდნენ ხორცსა და სისხლში, არ დამითესავს თრია კანაფი, ვეწევი მხოლოდ ცხოვრების ჭაპანს, ივენთი, ფართი, შეშვის სტარტაპი, კოუჩინგებით მიგებენ ხაფანს, ქართული ენა, სიტყვა, ადათი გადის სერიდან მივიწყებული, ამომივიდა ყელში კამათი, გახდა ქვეყანა იმიჯ-წყეული, შევცეს იმითიც, რომ სურთ გამსწავლონ, შემაცვლევინონ ცხოვრების წესი, ვერ ეღირსებით დაე მაწვალონ, მე იგივე ვარ მარად და ბევრგზის, ამ ტრაკის თამაშს ქვია ყლეობა, პოზა სირული ელიტ შნირული, ემენანება მოსახლეობა, შიმშილისაგან თავგანწირული, შევცეს ნიუსებმა, დეპუტატებმა, შევცეს რუსებმა ყოველ ნაბიჯზე, ამ უნამუსო პოლიტახვრებმა, ხალხის მკვლელებმა მთავარ გამზირზე, შევცა ალტინფომ რობოკოპებმა, შევცა სიძვირემ უიმედობამ, ამ ნიჰილიზმის მძიმე ნოტებმა დამაკარგვინა კდემა ზნეობა, თუ ამ ტემპებს და თუ ამათ ტემპებს და სიახლეებს მე ვერ ავყევი, არა ვარ კაცი, თავის ფუტლარულ მახინჯს ახეებ დღე და ღამ მტენის ქოციც და ნაციც, მესმის რომ დადგა სულ სხვა ეპოქა და ეს შეცემად მზარდი გახდება, თან სულ მოველით ბებერ ევროპას, ყველა ოცნებაც ამით ახდება, სკაბრეზი, სიტყვა რატოა ცუდი, სიტყვა, სიტყვა, სხვა არაფერი, ამათ ხელშია ქვეყანა კუდი, ჰიმნიც თავიდან გადასაწერი. შემდეგი ლექსი ვისა ბოკოს. ამოფრინდი, ამოსხივდი, დაგრჩა სულ ქვამოსაზომი, დაჟინებით მithვალთვალე, არ მილულო წამით თვალი, გადააგდე ეგ სათვალე, გუგები გაქვს სავსე ლალით, გზერით მზვერე, მე ვარ მტერი, მაგ წარმტაცი სილამაზის, გადამწერე, გადამთელე, გადამშალე თუნდაც სამგზის, ელადიდან ბელადები, გაპარულან მითებიდან, გიცავ გიხმობ გელოდები, როგორც სფინქსი პირამიდას, რომბის ფორმის მოდი შტორმი და ელიფსად იწელება, აცდენა ხარ ყოველ ნორმის, შენიც სხვა დღე იკარგება. იკერება. იკერება. უნდა მიცვლება და რუსთაველი სისხლით ირწყვება მინისტრ-ელჩები სინდის. მრეცხვები, კომიტეტები, მონის კვერცხები, სესიები თუ ლაჩად სხდომები, ვაზელინები და კონდომები, პარლამენტები, ეშმას კერძები, დეპუტატები, მისვე ფეხები, მანდატურები, მხდალი ტურები, ვითომ სამართლის კარიკატურები. ყველა ერთად რომ შეყარ შეკრიბო, რობოკოპებით შეკაზმ შენიღბო, სირნისირებად მარად რჩებიან და ხალხის ძალას ვერ შეწვდებიან. ბრავო. უნდა მიცვლება და რუსთაველი სისხლით ირწყვება მინისტრ-ელჩები, სინდის მრეცხვები, კომიტეტები, მონის კვერცხები, სესიები თუ ლაჩად სხდომები, ვაზელინები და კონდომები, პარლამენტები, ეშმას კერძები, დეპუტატები, მისვე ფეხები, მანდატურები, მხდალი ტურები, ვითომ სამართლის კარიკატურები. ყველა ერთად რომ შეყარ შეკრიბო, რობოკოპებით შეკაზმ შენიღბო, სირნისირებად მარად რჩებიან და ხალხის ძალას ვერ შეწვდებიან. ბრავო.